ვინც საქმე გააკეთა, პურიც იმანა ჭამოს. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ფიჭი. ჰყავდა დედა და ერთი ხარი. ხვნის ან ლეწვის დროს ხართან უღელში ხან შვილი შეებმებოდა ხოლმე, ხან დედა. ერთხელ ხართან უღელში დედა იყო შეპმული. შვილი კვერზე იდგა და ასე ლეწავდნენ ძნას. ამ დროს ხელმწიფემ გამოიარა და უთხრა: ფიჭო, რა შვები მაგას? რა გიქნია საცოდავი დედისთვისო? რა ვქნა შენი ჭირიმე? ერთი ხარის მეტი არ აკვავს და მეტი ღონე არ აკვავს. ასე შველით ხარს უღლის გაწევაშიო. მაშ თუ ეგრეა, წამოდი ჩემთან და მე მოგცემ ერთ ხარსო, უთხრა ხელმწიფე. ფიჭს გაუხარდა და გაყვა. თურმე ხელმწიფეს ყავდა ერთი ისეთი გიჟი ხარი, რომ ახლოს არავის იკარებდა. დაახვია ხელმწიფემ ამ ხარს თავისი ჯარი და რის ვაივაგლახით შეაგდეს ბაქში. ბიჭმა უთხრა: რამდენიმე დღეს ნურაფერს აჭმევთო. გარგახნის შემდეგ ბიჭი მიუახლოვდა ხარს და ცოტა თივა შეაჭამა. მერე თივა იღლიაში ამოითო და გამოუძღვა. ხარი უკან გაჰყვა. მიიყვანა შინ, შეაგდო ბოსელში და ოთხი დღე არაფერი აჭამა. მეხუთე დღეს გამოიყვანა, შეაბა კევრში თავის ხართან, თავისი დედა კევრზე დასვა, თვითონ თივა იყიდა და გაუძღვა წინ. გაჰყვა შიერი ხარი ბიჭს. ბოლოს ისე მოარჯულა ეს ხარი, რომ დაუფასებელი გახდა. ერთხელ ეს ბიჭი თავის ხარებს კალოზე დააქროლებდა. თვითონ კევრზე იდგა და ორეველას დასახოთა. ამ დროს ხელმწიფემ გამოიარა და ბიჭს კითხა: ვისია ეგ ხარიო? ჩემია შენი ჭირიმე, თქვენ რომ მაჩუქეთ, ის ხარიაო, მიუგო ბიჭმა. მეფეს გაუკვირდა და ბიჭს უთხრა: წამოდი ჩემთან, ერთი ქალი მყავს და შენ უნდა მოგათხოვო. რა საბრძანებ შენი ჭირიმე? მე რა თქვენი ქალის ღირსი ვარო, უთხრა ბიჭმა. მე შენ გიბრძანებ, უნდა წამოხვიდე და ჩემი ქალი შეირთო, უთხრა ხელმწიფემ. ბიჭი კიდევ შეეხვეწა, თავი გაენებებინა, მაგრამ მეტი ღონე არ ჰქონდა. ადგა და გაყვა ხელმწიფეს. თურმე ამ ხელმწიფეს ერთი ისეთი ზარმაცი ქალი ყოლია, რაც დაბადებულა ლოგინიდან არ ამდგარა. ლოგინში ჩააცმევდნენ, იქვე ჭამდა და სვავდა. მივიდნენ სასახლეში. ეს ბიჭი კიდევ შეემუდარა ხელმწიფეს. გამან თავისუფლე, შენი ჭირიმე, რა ჩემი საქმეა ეს ქალიო? ხელმწიფემ თავისი არ დაიშალა. ბიჭმა უთხრა ხელმწიფეს: კარგი შენი ჭირიმე, რაკი აღარ მეშვებით, მაშ ერთი ჟანგიანი ხმალი მომეცით, ერთი ქეციანი ძაღლი და ერთიც გადამკვდარი ცხენიო. ამაზე უარს ვინ ეტყოდა, მისცეს, რაც ითხოვა. ჩამოიკიდა დაჟანგული ხმალი, წამოიყვანა ხელმწიფის ქალი, ქეციანი ძაღლი და გაძვალტყავებული ცხენი. მოდის ბიჭი და ზარმაცად ზლაზნით მისდევენ ყველანი უკან. მიუბრუნდა ბიჭი ძაღლს და ეუბნება: ძაღლო, ჩემს ნაფეხურს დაადგი ფეხი, თორემ ამ ხმალს ხომ ხედავ, თავს წაგაგდებინებო. რასაკვირველია, ძაღლი ვერ აუსრულებდა ბრძანებას. მოუბრუნდა ბიჭი და დახკრა ხმალი: ცხენო, ჩქარაიარე, ფეხი ჩემს ნაფეხურს გადაადგი, აქეთიქით ნუ გადაუხო, თორემ ამ ხმალს ხომ ხედავ, თავს წაგაგდებინებო. ცხენს რა გაეგებოდა ბიჭის ლაპარაკისა, როგორ აასრულებდა მის ბრძანებას. მოუბრუნდა ბიჭი და დაკრა ხმალი. მერე ქალს უთხრა: ქალო, ხომ ხედავ ამ ხმალს? ჩქარაიარე, ფეხი ჩემს ნაფეხურს დაადგი, თორემ სხვების ბეც გაიზიარებო. მიდის ბიჭი, მისდევს ქალი, ეშინია არ ჩამორჩეს. როგორც იყო და არ იყო, მივიდნენ სახლში. გაუშალეს ლოგინი, ჩაწვა შიგ ეს ქალი და არც იქით იძვრის, არც აქეთ. მეორე დღეს
დედა და შვილი სამუშაოდ წავიდნენ. კალოზე მთელი დღე იმუშავეს, გალეწეს, განიავეს და საღამოთი შინ დაბრუნდნენ. დედამ დაუძახა შვილს. შვილო, რა გინდა დედი? საქმე ვინ გააკეთა? მე და შენა, მიუგო შვილმა. პური ვინ აჭამოს? მე და შენა, მიუგო ბიჭმა. ჭამა დედა შვილმა პური, ქალი კი შორიდან უყურებს, შენ წურვალი. დაწვნენ და დაიძინეს. ასე გაატარეს 4 დღე. ქალს მეხუთე დღეს ისე მოშივდა, რომ სულ კუჭი ეწოდა შიმშილით. თუ არა გავაკეთე რა, ეს ხალხი მშიერს მომკლავსო, თქვა ქალმა, მისწვდა ლოგინიდან ცოცხს და რასაც ლოგინიდან მისწვდებოდა, შემოიგავა გარშემო. თეტა და შვილი საღამოს დაბრუნდნენ. შვილო, რა გინდა დედი? საქმე ვინ გააკეთა? მე და შენა, უთხრა შვილმა. პური ვინ აჭამოს? მე და შენა, უპასუხა შვილმა. დასწნენ დედაშვილი და ჭამეს პური. დედამ შვილს უთხრა. ცოტა პური მოუტეხოთ, თავის გარშემო შემოუგვიაო. მოუტეხეს ერთი ხელის გულისოდენა პური. ცოტა პურმა ქალს მადა უფრო გაუღვიძა. მეორე დილით დედა და შვილი სამუშაოზე რომ წავიდნენ, შიმშილმა ისევ შეაწუხა ეს ქალი, რომ ადგა, აიღო ცოცხი და ნახევარი კერა შემოგავა. მივიდა და ისევ ლოგიში ჩაწვა. მოვიდა დედაშვილი. ჭამეს პური და ნახევარი პური ქალსაც მოუტეხეს. დილით ისევ სამუშაოზე წავიდნენ დედა და შვილი. ქალი ადგა, მთელი სახლი დაალაგა, ლოგინი დაბერტყა, დააგო და ისევ შიგ ჩაწვა. ჭამეს პური და ქალსაც ერთი მთელი პური მიუტანეს. მეორე დილით ჩვეულებრივ დედაშვილის სამუშაოზე წავიდა. ქალმა იფიქრა, ეს კარგი, ერთი პური დღესა და ხვალ მეყოს, მერე თუ არა გავაკეთე რა, ეს ხალხი შიმშილით მომკლავსო. ადგა, აილაგა ლოგინი, დაიბანა პირი, დაგავა, დაასუფთავა სახლი, ჯამჭურჭელი დარეცხა, დააკრიალა, კერაზე შემოდგა შეჭამადი, მოირთო და ისე დახვდა დედამთილსა და ქმარს. დედაშვილს გაუხარდა, გადაეხვნენ და დაკოცნეს. ამის შემდეგ ისე მორჯულდა ეს ქალი, რომ ბადალი არ ხავდა. ერთხელ ხელმწიფემ თქვა, მოდი, წავალ, გავიგებ როგორაა ჩემი ქალი, ცოცხალია თუ მკვდარიო. დედამთილი და ქმარი სამუშაოდ იყვნენ წასულები. ქალი დერეფანში იჯდა და ლობიოს არჩევდა. დაინახა თავისი მამა, გაიქანა და გადაეხვია. მეფეს ძალიან გაუხარდა, რომ თავისი ქალი ასე ნახა. ქალმა უთხრა მამას, ჩემი ქმარი, ვინც საქმეს არ აკეთებს, პურს არ აჭმევს. ავრძანდით ბანზე ვეზირებთან ერთად და ბანი დატკეპნეთო. ამ ქალის ქმარს ის იყო ახალი ქვითკირის სახლი გაეკეთებინა და ბანზე მიწა იყო დაყრილი. გახარებული მეფე ვეზირებთან ერთად ავიდა ბანზე და კარგად დაუტკეპნეს ბანი. ამ დროს დედა და შვილი მოვიდნენ. გამართეს მხინი და მეჯლისი. მეფემ დაასაჩუქრა თავისი ქალ სიძე და დაიწყეს ტკბილად ცხოვრება.